საკადუცვლილების სერია, რომელმაც უკრაინაში პოლიტიკური კრიზისი და შიდა უთანხმოება გამოიწვია, როგორც ჩანს, ჯერაც არ დასრულებულა. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ომში მყოფი ქვეყნის საგარეო დაზვერვის სამსახურის უფროსად ეროვნული უშიშროებისა და თავდაცვის საბჭოს ყოფილი მდივანი რუსტემ უმეროვი დანიშნა. მაღალჩინოსან საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს სამშვიდობო მოლაპარაკებებში მონაწილეობისა, რომელთა მიზანი კიევის წინააღმდეგ წარმოებული რუსული ომის დასრულება იყო. ის ითვლებოდა საკვანძო მონაწილედ იმ დიალოგისა, რომელსაც უკრაინასა და რუსეთს შორის შეერთებული შტატები ხელმძღვანელობდნენ როგორც თურქეთში, ისე საუდის არაბეთში. სწორედ ეს ფაქტორი გახდა ვოლოდიმირ ზელენსკისთვის ამგვარი საკადუცვლილების მიღების მიზეზი, რომლის თქმითაც რუსტემ უმეროვი გააგრძელებს უცხოელ პარტნიორებთან დრონების შეთანხმების ინიციატივის შემოდგომლობას. თავად უმეროვს ეროვნული უშიშროებისა და უსაფრთხოების საბჭოს მდივნის პოსტზე შინაგანს ყოფილი მინისტრი იჰორ კლიმენკო შეცვლის. უკრაინის სხვადასხვა ქალაქში კი გრძელდება საპროტესტო გამოსვლები, რომლებიც ჯერ კიდევ ივლისის ბოლოსკენ დაიწყო და უკავშირდებოდა თავდაცვის მინისტრის თანამდებობიდან მიხაილო ფედოროვის გადაყენებას. მიუხედავად იმისა, რომ დემონსტრანტთა მოთხოვნა ნაწილობრივ დაკმაყოფილდა და პოსტი დაატოვებინეს უკრაინის შეერებული ძალების მთავარ სარდალს ოლექსანდრ სირსკის, რომელიც ფედოროვთან კონფლიქტის გამო ითვლება ძალოვან სტრუქტურებში საკადუცვლილებების დაწყების მთავარ გამოუწვევად, მოქალაქეები დაჟინებით მოითხოვენ მიხაილო ფედოროვის თანამდებობაზე აღდგენას. აქციების ორგანიზატორთა თქმით, 31 ივლისს კიევში 2014 წლის ღირსების რევოლუციის დროინდელი პერიოდის შემდეგ ყველაზე მასშტაბური საპროტესტო დემონსტრაცია გაიმართა. უკრაინელი ომის ვეტერანი დმიტრი კოზეტინსკი, რომელიც მიმდინარე საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთ საჯარო ლიდერადაა ცნობილი, ვოლოდიმირ ზელენსკის მოუწოდებს მისცეს მიხაილო ფედოროვს შანსი და საშუალება 1 წლის განმავლობაში გაატაროს რეფორმები თავდაცვის სამინისტროში და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღოს გადაწყვეტილება მის დატოვებასა თუ გადაყენებასთან დაკავშირებით. მისივე თქმით, კიევში საჰაერო განგაშის დროსაც აქციები არ შეწყვეტილა და დემონსტრანტები უარს აცხადებდნენ დაშლაზე, რადგან მიიჩნევდნენ, რომ ამ მომენტში დანებება უკრაინას ზამთრის დადგომისას გაცილებით სერიოზული გამოწვევების წინაშე დააყენებდა. გამომდინარე მოსკოვის ძირითად სამიზნეებს შორის ქვეყნის ენერგოინფრასტრუქტურის სავარაუდო ამოღებისა, როგორც ეს 2026 წლის დასაწყისში მოხდა.